Comitetul Sxtoma s-a protestat acțiunii sponze gai marteba ara rusul canon zam mutxonit amtutem și parlamentis șesăslultan mokalake bi igribebian. Medis წარმომადგენლები საკანონმდებლო organoși șesuas ta protestis adgilze da fixirebas șeetstebian. Parlamentan șekrebilebi ki rusuli canonis mkhardabjer deputatebs sirtskhvilis derepans moutsqoben. Me shekaxsenebt rom 2 marts sagare urtiertobebis da tavdatsis komitetis tsevrebma rusul canons mkhari ukve daujires. Sxtoma randomime saatis ganmalobashi khmaurisa da dapirispirebis fonze mimdinare Acția imartebodă Parlamentul Șenobis Garetat s-a dat samartal damțulebma 86 piri de agaves, dar ahteba amțutepșit s-a caundeblu organostan cioeni jurnalisti Dea Mamiseșuili Mușaob s-a atgâlzeda ișe măgvierteba ahla pirda pirater și detalebit Dea Meucau Hedau Parlamentul Șesasultan mobilizabul samartal damțulebsta Ramd Gomareobari s-a ahla teritoriaze. Acția უკვე იწყება და ნელ-ნელა მონაწილეები უკვე იკრიბებიან საკანონმდებლო ორგანოს ცენტრალურ შესასვლელთან. Ეს არის საშუთა ბიუროს თანმდებარე შესასვლელი, თუმცა პირველი რაც აქ ადგილზე მოსვლის შემდგომ თვალში მოხვდებათ, ეს არის სამართალდამცველთა უპრეცედენტო რაოდენობა. Როგორც ირკვევა მთავარი არხის ინფორმაციით, ჯერ კიდევ გუშინ ღამე გამაგრდა შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა შესასვლელთან და ანალოგიური მდგომარეობაა სხვადასხვა საავტომობილო შესასვლელებთან. თქვენ კადრში ხედავთ საპატრულო პოლიციას, კრიმინალურ პოლიციას, დეტექტივების სამართველოს და იმ ინფორმაციის მიხედვით რომელიც ჩვენ გვაქვს ქართულ ოცნებას უკვე ხავს მობილიზებული განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის სპეცრაზმი რომელიც უკვე პარლამენტის შენობაშია შეყვანილი რაც შეეხება მედიის მუშაობას დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე ახლა მე წესით უნდა ვიყო იურიდიულ საკითხთა კომიტეტის შესასრულთან პარლამენტის შენობაში თუმცა ქართულმა ოცნებამ მიიღო გადაწყვეტილება რომ მედიის წარმომადგენლების ნაწილი საერთოდ არ დაუშვა საკანონმდებლო ორგანოში პრინციპში ეს უკვე არის რუსული კანონმდებლობის გადმოტანა საქართველოში ეს უკვე არის საბჭოთა საქართველო, რომელსაც ხელისუფლება მიყვება და ეს არის რეპრესიები მედიის წარმომადგენლების მიმართ, როდესაც გამოგონილი მიზეზით ჟურნალისტებს არ უშვებენ პარლამენტში. შესაბამისად, დღეს მე ვერ გავაშუქებ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომას, სადაც უნდა მიიღონ კანონპროექტი რუსული კანონმდებლობის შესაბამისად და მოგაწვდით ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა მოხდება აქციაზე. აქ ჩემთან ერთად უკვე არის დავით დვალი, ის ბუნებრივია უერთდება იმ პროტესტს, რომელიც არის ძალიან საყოველთაო და რომელზეც კონსენსუსი არის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებში, რომ ეს აზიანებს ქვეყნის განვითარებას და ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი და საბოლოოდ გვაკარგინებს ევროპულ პერსპექტივას. მოგესალმებით ბატონო დავით, აი რა არის თქვენი მთავარი საქმე, როდესაც ვამბობთ, რომ ეს არის რუსული კანონი, როდესაც ვამბობთ, რომ ეს არის საფრთხე, რას გულისხმობთ და რას აკეთებს ქართული ოცნება? Ეს არის, მოგესალმებით, ეს არის ანტიდემოკრატიული და ანტიკონსტიტუციური კანონი, რა თქმა უნდა ანტირუსული და ანტიდასავლური, რუსული და ანტიდასავლური. თქვენ ხედავთ, რომ პირველი განხილვის შემდეგ და საერთოდაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ დაემალოს ხალხს და პოლიციის კორდონის უკან ჩვენ გავარდავ ხედავთ, მით უმეტეს არის ინფორმაცია გადაიტანოს დილის 9 საათზე მოსმენა, არის ინფორმაცია, რომ რაღაც უკანა გასასვლელიდან სადღაც შავი იმიდან შედიან, რომ ხალხთან კონტაქტი არ ქონდეთ, რომ ხალხის ნება ვერ გაიგონ, მაგრამ არ გამოუვათ. არ გამოუვათ, იმიტომ რომ მე მგონი ყველა ხედავს და მათთვისაც ნათელია, რომ დღეს ქართული საზოგადოება ერთიანია როგორც არასდროს, რომ ჩვენი მომავალი არის საფრთხის ქვეშ და ხელისუფლება ცდილობს ახლა, რომ ჩვენ დაგვაკარგინოს ჩვენი ერთადერთი, რისთვისაც 30 წელია ვიბრძვით, ეს მთელი დამოუკიდებლობის პერიოდი, რომ ჩვენ ვიყოთ იმ ჩვენ დასავლურ ოჯახში ცივილიზაციასთან ერთად, მთელი საქართველო, აი ამას უდგება დღეს წინ. ჩვენ არ გამოვა ხელისუფლებას ვაფრთხილებ, რომ აი ხა რამდენი ხალხიცაა, დღეს იქნება მძიმე დღე და ყველას მოუწოდებ, ჯერ კიდევ ბევრი იქნება დღეს საპროტესტო და მოვიდნენ, თუმცა საკმარის ხალხია, მაგრამ კიდევ უფრო მეტია საჭირო, მე დღეს მოვედი აქ სასტვენით იმისთვის, რომ გავაპროტესტო და უთხრა ხელისუფლებას მივაწვდინო ხმა, რომ ესე არ არის, როგორც ისინი ფიქრობენ. გამოდით ყველა ხალხო. Da, არის თუ არა ეს რუსული წესრიგი, რიგი ბატონო დავით, როდესაც ჟურნალისტებს არ უშვებენ პარლამენტში, როდესაც საშუთო ბიურო და კეთილი პოლიციით გავს. დღესდღეობით ალტერნატივა დასავლური გზის არის მხოლოდ რუსეთის შავი ბნელი ეზო უპერსპექტივო კორუფციაში ჩამწვალი ღარიბი და კორუფციაში ჩამწვალი ქვეყანა. მხოლოდ და მხოლოდ. ანუ სხვა არჩევანი არ აქვს. ამტუთას არჩევანი არის ძალიან მარტივი. ან იქით ნათალი მომავლისაკენ, ან უკან წარსულში ბნელი და უპერსპექტივო
გამოიტევა განვითარებისკენ განწირული ქვეყანა. ძალიან დიდი მადლობა დავით თვალს უსმენდით პირდაპირ ეთერში. Როგორც უკვე გითხარით, აქცია ამ წუთებში იწყება. ხელისუფლებას აქვს საკუთარი არჩევანი. Გაკეთებული ხელისუფლება ქვეყანას მიაქანებს სრულისვლით რუსეთისკენ და ეს კანონიც ამას ხატყობს და ამას პრინციპში ხატყობს ის მდგომარეობა, რომელიც გვაქვს ახლა საკანონმდებლო ორგანოსთან, როდესაც პარლამენტი არის სავსე უმრავლესობით და მათთვის ძალიან საყვარელი ლობისტები თუ პროპაგანდისტები. Იქ არ არის კრიტიკული აზრი, საშუთა ბიურო დღეს დახურეს, რაც იმას ნიშნავს, რომ მსურველები უბრალოდ ვერ შევლენ, დაბრკოლებები ექმნებათ ოპოზიციის წარმომადგენლებს, სამოქალაქო საზოგადოებას და ფაქტობრივად ყველა დღეს პარლამენტს მიღმა აღმოჩნდა, ვისაც აქვს კრიტიკული მოსაზრება და ვინც ანალიზებს იმ საფრთხეს, რომელიც მოაქვს ამ კანონს. გიგა ლემონჯავასთან ერთად გავაგრძელებ საუბარს. ჩვენ გვახსოვს გიგა ლემონჯავა, როგორც ცდილობდა ხელისუფლებისთვის ხმა მიეწუდინა, რომ ეს კანონი არის საფრთხის შემცველი და გნახეთ ჩვენ მოვლენათა ეპიცენტრში, თუმცა დღეს პარლამენტი დაიხურა თქვენთვისაც. თქვენი აზრით, რატომ ბატონო გიგა, რატომ მიყვება ხელისუფლება აი ამ ხელწერას, რუსულ წესრიგს, ხო თამამად შეიძლება ითქვას, და რა ბენეფიტი აქვს ქართულ ოცნებას იმით, რომ მარტო არის პარლამენტში საკუთარ ლობისტებთან და პროპაგანდისტებთან? Რამდენიმე რუსი არის შეკრებილი ახლა საქართველოს პარლამენტის შენობაში და იღებს კანონს საქართველოს ევროპული მომავლის მკვლელობის შესახებ. ეს არის კანონი, რუსული კანონი, რომლითაც ქართული ოცნება ცდილობს, რომ საქართველოს სამუდამოდ ჩამოაშოროს ევროპულ და ევროატლანტიკურ რელსებს, ნუ თუ არა სამუდამოდ დიდი ხნის განმავლობაში და გადაიყვანოს რუსულ ბანაკში. აი ესენი კიდე არიან ქართული ოცნების და რუსული ჯგუფის დაცვის წევრები, რომლებიც ჟურნალისტებს, ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს, სამოქალაქო ორგანიზაციებს არ უშვებენ პარლამენტის შენობაში, იმიტომ რომ ქართული ოცნება დარჩეს მარტო კომფორტულ გარემოში და ისე როგორც ხდება რუსეთში, როგორც ხდება ბელარუსში, მიიღოს ეს კანონი. მაგრამ ის იმის გარანტია, რომ ქართული ოცნება ამას ვერ შეძლებს, არის სამოქალაქო საზოგადოება, დემოკრატიული ოპოზიცია და უპირველესად საქართველოს მოქალაქეები. პირველი უნდა ვთქვათ, რომ ეს არის მკვდრად შობილი საკანონმდებლო ინიციატივა, იმიტომ რომ არავინ ამ ქვეყანაში ამ კანონის შესრულებას, აღსრულებას არ აპირებს, ეს გამორიცხულია. მეორე, ჩვენ გავიმარჯვებთ ერთიანობით და უკომპრომისო ბრძოლით. ყველას კარგად ესმის, რომ ეს არ არის რუსული კანონი, რომელიც ეხება რომელიმე პოლიტიკურ პარტიას ან არასამთავრობო ორგანიზაციას. ეს არის კანონი, რომელიც გვეხება თითოეულ ჩვენთაგანს და უპირველესად ეხება ამ ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას. ამიტომ ჩვენ არ ვაპირებთ დათმობას, ეს გამორიცხულია. ჩვენ ყველა შესაძლო გზით შევეწინააღმდეგებით ამ კანონის მიღებას. ძალიან დიდი მადლობა გიგა ლემონჯავას უსმენდით პირდაპირ ეთერში. აქცია ჯერ მხოლოდ იწყება, დღეს ძალიან ხმაურიანი პროტესტი იგეგმება საკანონ და ბლორგანში და ახლა ხათუნა სამნიძეს ხედავ, ორ წამს დაგართმევთ, ვიდრე შეხვალ თვითით, რომ ახლა გაგვიანდებათ პარლამენტში დღევანდელი განხილვისგან რას მოელით, იმიტომ რომ მე ცოტა ხნის წინ ვუყვებოდი მაყურებელს. დახურულია საშუთა ბიურო, ჟურნალისტები მათ რიცხვში მეც არ შემიშვეს უბრალოდ პარლამენტში, მაგრამ ცხადია მათთვის საყვარელი ტელესახეები სამთავრობო არხებს გულისხმობ, ისინი არიან შიგნით და ლობისტებს გულისხმობ. ბაღათურია და ნანა კაკაბაძე უკვე არიან შენობაში, ანუ ისეთ პირობებში, როდესაც საშუთა ბიურო ჩარაზულია და ასეთი ძიმე გადაწყვეტილება მიიღო სპიკერმა, რომ იხილავენ კანონ პროექტს, მიდიან მთელი საზოგადოების წინააღმდეგ, მთელი დასავლელი პარტნიორების წინააღმდეგ და იმასაც ვერ ბედავენ, რომ მოусმინონ საკუთარ მოქალაქეებს და ჩარაზეს ყველაფერი ყველას ასოზე. ეს არის დაცვა არის, სუსი არის, ანუ სრულიად წარმოუდგენელი ამბავი ხდება პარლამენტში, საქართველოს პარლამენტი. ეზოში ყველგან არის დაცვა და სუსი, ანუ იმდენად შეშინებულია ქართული ოცნება და იმდენად არ წარმოუდგენია, რომ კანონ პროექტი, რომელიც იცის, რომ არის ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული ძალადობრივი ზურგშექცევა ევროპისთვის, განიხილოს, გაბედოს და განიხილოს ამ ადამიანებთან ერთად. არა შიშისგან, რა ჩაირაზოს, ჩაიკეტოს. ეს არის მინი მოდელი, რას უპირებს ქვეყანას ქართული ოცნება. ამას უპირებს ქართული ოცნება მთელს ქვეყანას, რომ არავინ არ მიიღოს არაფერში მონაწილეობა, ხმა ვერ ამოიღოს, ჩაიკეტოს და იზოლაციაში მოქცეს ქვეყანა. ეს არის მისი მიზანი. ამას ვერ მიიღოს. დაბრკოლება, ქალბატონო ხათუნა, თქვენც შეგხვდებათ შესვლისას იმის გათვალისწინებით, რომ სუსით არის სავსე პარლამენტი. ხელისუფლებას ახლა არაწყობს მათ შორის ოპოზიციაც, რომელიც იქნება სხდომათა დარბაზში. ხელისუფლება ძალიან გაღიზიანდება, როდესაც ნახავს, რომ ოპოზიცია დიდი შემადგენლობით აპირებს კომიტეტის სხდომაზე მონაწილეობას, მიიღებას, ყველა ნიშნავს, რომ ბევრნი ვიქნებით. აპრიორი ეს მათში იწვევს აგრესიას და პირდაპირ მოდიან პროვოკაციას და ეს არის ქართული ოცნების სტილი, ეს არის მათი ხედვა, რომ მერე თითი გაიშურონ ისე ოპოზიციისკენ. იმიტომ რომ მათ არც მსჯელობა შეუძლიათ, ჯერობა რომ შეეძლოთ, ასეთი ჩარაზული ყველაფერი არ იქნებოდა, საშუალო ბიუროც ღია იქნებოდა, გასწრებაც ნორმალური იქნებოდა, დიდი დარბაზიც ამ მსჯელობაც იქნებოდა.
ეს ქართულოსებას არ შეუძლია. ქართულოსებას პირდაპირ უნდა უთხრას თელს ქვეყანას, ისინი არაპირებენ არანაირ დისკუსიას, არანაირ მსჯელობას. ასე ერთპარტიულად იღებენ გადაწყვეტებას და არ აინტერესებს არავის აზრი. ძალიან დიდი მადლობა, ხათუნა სამიძლე შედის პარლამენტში. ვნახოთ დღეს ოპოზიციის საპროტესტო ხმა როგორი იქნება სხდომათა დარბაში. თქვენ გესმით შეძახილების, ასპენების ხმა. აი ეს არის რეაქცია საზოგადოების იმაზე, თუ რაც ხდება ახლა საკანონმდებლო ორგანოში, რა პროცესიც მიდის. ნიკა ფარულავას ხედავ სამოქალაქო აქტივის პარლამენტთან. რა არის თქვენი მთავარი სათქმელი? ნიკა, ძალიან ბევრჯერ გითხავთ ხელისუფლებისთვის, რომ ისინი არიან მოღალატეები, მონები, ისინი ადგანან რუსულ გზას. დღეს რა მთავარი გზავნილით მოხვედით აქ? ეს მოვედი, ჩემი მთავარი გზავნილი არის ის, რომ არა მარტო ეს კანონი, არამედ ზოგადად ეს ხელისუფლება არის მოსაშორებელი და არ გასატანი ამ ქვეყანაში, ვინაიდან ეს ხელისუფლება წარმოადგენს რუსეთს, მის საოკუპაციო რეჟიმს და ეს კანონი არის ერთ-ერთი გამოვლინება ამ ყველაფრის. სწორედ ამიტომ ამ კანონის მიღები თუ მის გარეშე ჩემთვის პირადად რეჟიმი არ იცვლება, მისი ბუნება არ იცვლება, თუმცა იქნება კიდევ ერთი ძალიან მწვავე და ესე რეპრესიული გამოვლინება. ამიტომ ყველა თითოეული მოქალაქე აქ უნდა იყოს, რადგან ეს კანონი არ ეხება მხოლოდ რიგ არასამთავრობოებს ან მედიებს, ეს ეხება მაგალითად ერთ რიგით გლეხს, რომელსაც დასაური ფულით მაგალითად ელექტროენერგია შეუყვანეს, რომელსაც საკუთარი ახნავს ატესი მიწები ამ ფულით, ესე ვთქვათ, შემდეგ ამ ყოველთვის საკუთარ მეურნეობას მიხედა და მოიყვანა. ამიტომ ეს ადამიანები ბიძინა ივანიშვილს დღეს ფეხებზე ჰკიდია, იმიტომ რომ მას სურს საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნება და კი ამ კანონით კლასიკური ავტორიტარიზმის გზაზე დგას და კიდევ უფრო კვეთრი ხდება ეს ყველაფერი. როგორც მაგალითად არის ლუკაშე, როგორც არის ლუკაშენკო ბელორუსში და ყველამ უნდა იცოდეს, რომ დღეს ბელორუსში მაგალითად ადამიანებს აკავებენ თეთრი სამაჯურისა და თეთრი წინდების ტარების გამო. სწორედ ამიტომ ამ გზას რო ადგავართ და მნიშვნელოვანია პროპორციული ხისტი მწვავე პასუხის გაცემა რეჟიმისთვის. ამ გზაზე რომ ვართ, ამას ისიც ხატყობს, რომ მონალიზას გამო ორი დღის წინ დააკავეს გიორგი პატარაია, ნიკა კუიტატიანი და კიდევ 34 მონაწილე, ხო? აქციის შესაბამისად ეს გზა უკვე ძალიან აშკარაა, რომელსაც მიყვება ხელი. ეს სხვა არახალია, ხო? ანუ ჩვენ დაკავებები გვინახავს მაგალითად საყვირის ჩართვის გამო, უბრალოდ საფეხმავლო გზაზე დგომის გამო, ეს ყველაფერი ემსახურება ერთ რამეს, სიგნალის გაშვება სხვა ადამიანებისთვის, რომლებიც ფიქრობენ იმისთვის, რომ ჩაერთონ საპროტესტო მოძრაობაში. ეს არის სიგნალი იმას, რომ თუ თქვენ ხმას ამოიღებთ სისტემის წინააღმდეგ, მოექცევით იმავე რეპრესიებში, როგორც თითოეული ჩვენგანი. ძალიან დიდი მადლობა, ნიკა ფარულავა. აქ არიან სტუდენტები, სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკოსები, ხელოვანები, პედაგოგები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. აქ არის ზურა ჯაფარიძეც, მასთან გადავალ პირდაპირ ეთერში. კითხვით, ზურა, ახლა იწყება იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც უნდა მიიღონ რუსული კანონი, თუმცა არის თუ არა უკვე რუსული წესრიგი საქართველოში, როდესაც ჩვენ ვხედავთ პარლამენტს, რომელსაც იცავს სამართალდამცველები, როდესაც მედიას არ გუშვებენ საკანონმდებლო ორგანოში გამოგონილი მიზეზით, მაგრამ ჯონდი ბაღათურიას, ნანა კაკაბაძეს იქ უშვებენ და როდესაც სუსით სავსე პარლამენტში, ხელისუფლება კომფორტულად გრძნობს თავს. კი, რა ვიცი, ამას სხვა რა ქვია, მე არ ვიცი. აქ მარტო ეს არ არის, ეს კორდონი არ არის, ამეთ ადრე მოვედი, ვასაძე მოვედი და რაშემ ტერიტორია გასუფთავებული აქვს, ყველა პარკინგი დაკავებული ქონდა კრიმპოლის და სუსის მანქანებს. კი, რა თქმა უნდა, ეს არის რუსული სისტემა. ამ კანონის მიღებაც მათ შორის მაგისი გაგრძელება არის. ამ კანონის მიღება ნიშნავს, რომ წლის ბოლოს არ იქნება ისე კანდიდატის წარობის სტატუსი და საშუალოვადია პერსპექტივაში საქართველოში არ დარჩება განსხვავებული აზრი სამოქალაქო სექტორზე და მოუკიდებელი მედია, როგორც ეგეთი აღარ არსებობს. რაც ჩემი აზრით ბევრ არჩევანს არ უტოვებს ამ ქვეყნის ნებისმიერ მოქალაქეს. ან გამოდიხარ აპროტესტებს და ამ სისტემას შლი, ან ეგუები, რომ საშენ და საკუთარ შვილებს ტოვებ ამ მონობაში, ან ქვეყნიდან გარბიხარ საკუთარ ოჯახთან ერთად. სამი არჩევანი იქ ნებისმიერ მოქალაქეს შემდეგ გასაკეთებელი. ხო, ეს არის და ეს მაგიტოვარ დღეს აკმოსულები. არჩევანი პრინციპში ხალხის არის გასაგები, ძალიან საინტერესოა ამ მიზნისკენ მისაღწევი გზა თქვენ როგორ გესახებათ? ქუჩაში ბევრი ხალხი. ქუჩაში ბევრი ხალხი, ეს არ არის პარტიული ამბავი, ეს არ არის არც ინჯიობის ამბავი. ყველამ უნდა გაიაზროს რა ქვეყნის რა ქვეყანაში უნდა დარჩეს. ან გარბიხარ მაგას ვიზახ. ანუ ან ალაგე ოჯახთან და გარბიხარ, ან ამ სისტემას სული და ისე ქვეყანა ბრუნდება ევროატლანტიკური განვითარების გზაზე და საქართველოს მიდის ევროკავშირში და ნატოსკენ, ან უბრალოდ ეგუები, რომ შენ და შენი შვილები ჩებიან მონობაში. ანუ დაახლოებით გაიღვიძო შვილებთან ერთად დღევანდელ რუსეთში. ხო, მეტი არჩევანი არის სამი გზაზე. ყველა საკეს არჩევანი გასაკეთებელი, ეს არ არის პარტიების ამბავი, ეს არის აქ არჩევნები არ ტარდება, ეხა და ხმებზე არ ჩაიჭობს არავინ. მაგის დრო ეხა არ არის. ხო, ესენი არიან გასაჩერებლები.
ძალიან დიდი მადლობა ზურა ჯაფარიძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში ჩვენ გვესმის პოზიცია რომ ხალხი ახლა უნდა იყოს ერთიანი და ახლა მთავარია საპროტესტო ხმა რომელიც იქნება ძალიან მძლავრი გიჩვენებთ რა ხდება საკანონმდებლო ორგანოსთან სადაც ნელ-ნელა იზრდება ხალხის ნაკადი როგორც უკვე გითხარი ძალიან მრავალფეროვანია იმ ადამიანები ისად იმ ადამიანთა რაოდენობა რომლებიც ახლა აქ არიან და ყველა სხვადასხვა სფეროს სხვადასხვა ინტერესის ჯგუფებს წარმოადგენენ სამართალდამცველები ბუნებრივია იცავენ პარლამენტს და მთელი დღის განმავლობაში ალბათ ჩვენ კიდევ უფრო მეტად ნახავთ მათი რაოდენობის მატებას.